ძალიან ძლიერ გუნდთან დავმარცხდით. საბერძნეთის ეს თაობა მართლაც გამორჩეულია და ამას მეტყოლებს ის ფაქტიც, რომ ყველა თამაში მოგებული აქვს და დამაჯერებლად ლიდერობს ჩვენს ჯგუფს. თამაშსაც შეეხება, მონაკვეთებად იყო თამაში დაყოფილი. პირველი ტაიმის ბოლო თავიდან ბოლომდე ჩავაგდეთ. იყო ინდივიდუალური შეცდომები და ეს შეცდომები პირველ რიგში განპირობებული იყო იმით, რომ ჩვენ გამოუცდელი გუნდი ვართ. რეალობა ის არის, რომ დღევანდელი თამაშის პირველი ტაიმი, განსაკუთრებით ბოლო წუთები, ეს თავიდან ბოლომდე არის გამოუცდელობის ბრალი. მეორე ტაიმს რაც შეეხება, უკვე რეალურად შევძელით თამაში დაბრუნება და ძალიან დასანანია ის, რომ იმ მონაკვეთშიც უპირატესობა გქონდათ, როდესაც ბევრს უტევდით, ვერ გამოვიყენეთ 11 მეტრიანი, თუმცა ფეხბურთია, ხდება ეს ყველაფერი. რეალურად გაგვიჭირდა იმ თანაკლისების შევსება. მოსალოდნელიც იყო, იმიტომ რომ ჩვენ თვითონაც ახალი გუნდი ვართ, პლუს სხვა დაცვის ხაზით ვითამაშეთ პირველი 3 თამაში, ამიტომ გაგვიჭირდა, თუმცა აქვე უნდა აღინიშნოს აუცილებლად ის ფაქტი, რომ ერთია ის თუ სპორტული მხარი ამ ყველაფერსაც ეხავს საუბრობ და მეორეა ის მთავარი მიზანი, რასაც ემსახურება ახალგაზრდული ნაკრები და ძალიან ბედნიერები ვართ, რომ ჩვენი ფეხბურთელები, ის ორი ფეხბურთელი, რომელიც ჩვენთან თამაშობდა, ეროვნულ ნაკრებში არიან და ეს რიცხვი ძალიან დიდია და ვიმედოვნებ, რომ კიდევ გაიზრდება. მინდა ძალიან დიდი მადლობა გადაუხადო ათენში მცხოვრებ ქართველებს. ძალიან დიდი მუხტი მოდიოდა მათგან, ნამდვილად თავს გრძნობდით შინაურულად, ამიტომ კიდევ ერთხელ მთელი გუნდის სახელით, რა თქმა უნდა, ჩემი სახელით მათ მადლობას გადაუხდი მობრძანებისთვის. ბოლომდე ვიბრძოლეთ, მიუხედავად იმისა, რომ თვლი რომ ასეთი ანგარიშით არ მოწაგვეგუეს თამაში, თვლი რომ თამაში ბოლომდე ვიყავით ჩართული და ეს ერთ-ერთი ის პლუსია, რომელსაც მომავალში აუცილებლად გამოვიყენებთ.